ილამში დაბისა დღეს 24 დეკემბერია შაბათი და საზოგადოებრივი რადიო რადიო 1-ის ეთერში სოფლის დილა იწყება. მე დემეტრე გემლიძე ვარ ამ გადაცემის წამყვანი და სანამ წარმოგიდგენთ დღევანდელი ეთერის თემებს, ერთი მნიშვნელოვანი ამბავი მაქვს სათქმელი და სწორედ ამით მინდა დავიწყო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. თამარ ბოლქვაძე, ადამიანი რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ, რომელიც ჩემთან ერთად გესალმებათ ხოლმე ყოველ შაბათკვირას დილით, ამ გადაცემის ავტორი და თანაწამყვანი დღეს არის იუბილარი. მე მინდა პირველ რიგში უსურვო მას ბედნიერება, გამძლეობა და კიდევ არაერთი წარმატება ცხოვრებაში. თამარი დღეს არ არის ჩემთან ერთად და თავს მიუცემ უფლებას უფრო მეტი და კარგი ვისაუბრო მასზე. ეს არის ადამიანი, რომლისგანაც ყოველდღიურად ჩვენი გუნდის ყველა წევრი ძალიან ბევრს სწავლობს. როდესაც პირველად შევხვდით, მეგონა რომ იყო ძალიან ცეთი მკაცრი და მომთხოვნი პროდიუსერი. ჩემი ვარაუდი პრინციპში ნაწილობრივ გამართლდა კიდეც სწორედ ასეთია ის საქმეში, თუმცა საქმის მიღმა მიუხედავად ჩვენს ასაკებს შორის სხვაობისა, ესეთი თბილი გულღია და მზრუნველი აღმოჩნდა, რომ მაგერ უკვე მესამე წელია მასთან ერთად მუშაობ და არსაც წასვლასაც არ ვაპირებ, იმიტომ რომ თამარი საოცრად კომფორტს ქმნის ჩვენს გუნდში და მინდა რომ მთელი შემოქმედებითი ჯგუფის სახელით მივლოცო მას დაბადების დღე. უსრო კიდევ ერთხელ ბედნიერება, ჯანმრთელობა და შრომის დაფასება. მოკლედ პოზიტივი გადმოვიტანეთ გადაცემის დასაწყისში. ყველაფერი კარგი გვემეტება მისთვის ცხადია და დარწმუნებული ვარ რომ ახლა გვისმენს, ასე რომ გადაცემის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ მიულოცოთ მას დაგვირეკეთ ტელეფონის ნომრებზე 2491912 და 2491912, ან შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე, საძიებო ველში ჩაწერეთ ფერმა, იქნებათ ქართული, იქნებათ ლათინური ასოებით და პირადი მიმოწერის განყოფილებაში შეგიძლიათ მოგწეროთ, ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ. მოკლედ თამარს დაბადების დღე მიულოცეთ და პირველი მსმენელი უკვე ხაზზე ყავს. დილამშვიდობისა, მეც უერთდები დემეტრე შენს მილოცვას და ულოცავ თამარს და ყველაფერს გაქვს უსურვოს. მართლაც აი აღფრთოვანებული ვარ ნამდვილად, რომ აი როგორი წამყვანია და როგორი მკითხველი და ბუხრისპირ ამბები როგორი აქვს ხოლმე? არა ჩეულები, ესეთი ხავერდოვანი ხმით რომ გიკითხე. ძალიან კარგი, აი ხმა კითხვა, არ ვიცი, არა ჩეულებრივია ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. გაიხადოთ. თამარს მოკლედ დაბადების დღე მიულოცეთ და ამ დრო გადავიდეთ საქმეზე. საკმაოდ რთული და სერიოზული თემა გველოდება დღეს წინ განსახილველად. ერთი შეხედვით ესაკითხი უფრო პოლიტიკური განსჯის თემაა, თუმცა ჩვენი მხრიდან მაინც საჭირო ჩავთვალეთ, რომ კომპეტენტური აზრი მოვისმინოთ და გავიგოთ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ლარის გაუფასურებამ და დაანონსებულმა საწვავის ზრდამ ქართულ მწარმოებაზე. ჩვენი სტუმარი იქნება ლევან სილაგავა, საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელი. ტრადიციულად გავეცნობით აგრარულ დარგში მიმდინარე სიახლეებს, გვექნება სასარგებლო რჩევებიც და ბოლოს გადაცემას ბოხრისპირ ამბებით დავასრულებთ. ასეთია ჩვენი დღევანდელი გეგმა. სულ რამდენიმე წუთში ამინდის პროგნოზს გავეცნობით, თუმცა მანამდე კიდევ ერთ მსმენელს მოუსმინოთ, რომელიც დილამშვიდობისა. დილამშვიდობის სალმები წყალტუბოდან. გამარჯობა. გამარჯობა დემეტრე, შულო ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი კარგი ინფორმაცია. მე ვიცოდი თამრიკოს დაბადების დღე, მაგრამ ვეღარ თამარის დაბადების დღე, მაგრამ ფიქრობდი როგორ მიმელოცა. მე ხო შეზღუდული შესაძლებლობის სრულად უსინათლო ვარ, ექიმიელა და კაროსაინდე წყალტუბოდან. მე ვიცნობ რაღაცა, ეხლა კი არა უკვე რამდენი წელია და ტელეფონიც მქონდა მაგისი, მაგრამ სადღაც გამებნა და ვეღარ მიულოცავდი. ფიქრობდი და დიდი მადლობა მე უერთდები თქვენ სიტყვებს. ჩვენი მსმენელები, ჩვენ მსმენელებს, არაჩვეულებრივ მსმენელები გავს და მსმენელებსაც უოცავ თამრიკოს დაბადების, თამარის დაბადების დღეს. ჭერმეტყველს, უმშვენიერეს, ულამაზეს, მართლაც როგორი სიტყვა კაზმულობით გამოირჩევით ორივენი და განსაკუთრებით თამარის სიყვარულით უნდა აღვნიშნო მისი დედიკოს დიდი მოკითხვა და დიდი უოცავ მის დედიკოს კიდე ასევე მისი დაბადების დღეს, თამრიკოს დაბადების დღეს და მთელ საქართველოს გილოცავთ დამდეგშობა ახალწელს და სუწინსვლა. წარმატება, ხვავი, ბარაქა, როგორც თამრიკო მიცის. გაალოცადილაობით. კარგი დღეები და მშვიდობა და სიხარული და ერთიან ლამაზ მთლიან საქართველოში გვეცხოვროს ყველას. უღმესი მადლობა, ქალბატონო ელა და მე მგონი სწორად დაემახსოვრეთ თქვენი სახელი. მოკლედ დღეს ალბათ შეიძლება მთელი გადაცემას ეს ლაიტმოტივად გასდევდეს ეს სადღესასწაულო განწყობა, თუმცა თემა მნიშვნელოვანია, რომელზეც უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად და სულ რამდენიმე წუთში ამას უკვე დავიწყებთ. ახლა კი დრო ამინდის პროგნოზს მოუსმინოთ, ერთად გავიგოთ დარი გველოდება თუ ავდარი დღეს სრულიად საქართველოს მასშტაბით. ამინდი 24 დეკემბერი.
ქვეყნის მასშტაბით მოსალოდნელია უნალექო ამინდი. ახალციხე და ბორჯომი ღამით -9 დღისით 7 გრადუსი. ბაკურიანი ღამით -13 დღისით 3 გრადუსი. ამბროლაური და ცხინვალი ღამით -7 დღისით 8 გრადუსი. მესტია და სტეფანწმინდა ღამით -13 დღისით 0 გრადუსი. ჭიათურა ღამით -1 დღისით 5. ფოთი და სენაკი ღამით -3 დღისით 10 გრადუსი. სოხუმი და ბათუმი ღამით -3 დღისით 11. ქუთაისი ღამით -3 დღისით 12. გორი ღამით -7 დღისით 8 გრადუსი. სიღნაღი ღამით -2 დღისით 0. თელავი და მანგლისი ღამით -4 დღისით 2 გრადუსი. გუდაური ღამით -17 დღისით -3. ზუგდიდი, ზესტაფონი, რუსთავი და თბილისი ღამით -3 დღისით 7 გრადუსი სითბო. ასეთი ამინდი გოლოდება დღეს სრულიად საქართველოში. ახლა კი სტუმრის მოპატიჟების დრო დადგა, თუმცა სანამ ამას გავაკეთებ, აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ მოსმენის გარდა თქვენ შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც radio1.g. ასეთია ჩვენი ვებგვერდის მისამართი, სადაც პირდაპირ ეთერის პანჯარაში შეგიძლიათ დაინახოთ ყველაფერი, რაც ახლა სტუდიაში ხდება. ამავე ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ სოფლის დილის ყველა ის გადაცემა, რომელიც აქამდე ეთერში გასულა. მაშასე ლევან სილაგავა, საქართველოს მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელია დღეს ჩვენი სტუმარი. დილო, მშვიდობისა ბატონ ლევან. სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდილა ადრიან ამოქმე დღეს ჩვენთან ხართ. მე მინდა შეუერთდე მოლოცვას კალბატონი თამართან დაკავშირებით და მოკლეთ, იმიტომ რომ ხა ჩვენ რა ვიცი, ძალიან ბევრი სიტყვები შეიძლება ვილაპარაკოთ, ალბათ კიდე ვინც გვიყურებს და გვისმენს მათაც, და ამიტომ რაღაც მოკლეთ მინდა და რაღაც დავტოვო მეტი დრო იმისათვის, რომ ვილაპარაკოთ დღევანდელ სიტუაციაზე. კიდე ერთხელ უგლოსავთ კალბატონ თამარს უერთდები და წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა, მის მაგერად შემიძლია გადმოგცეთ. კარგი, დავიწყოთ მაშინ საუბარი ადგილობრივ სამამულო წარმო ბაზე. მოდი ერთი შეხედვით რომ შევხედოთ დღეს, რა მდგომარეობა, როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ ეს სფერო დღეს საქართველოში? არის საქმე რთულად, საშუალოდ თუ კარგად? ზოგადად საქართველოს სამწუხარო ჩვენ ვართ იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა ძალიან დიდი წილით, ანუ 80% დღევანდელი პროდუქციისა არის იმპორტირებული, სამწუხაროდ 20% ადგილობრივი. აქედან გამომდინარე არის პრობლემები, ის პრობლემები, რომლებიც მთელი ჯაჭვი არის და საბოლოოდ თავისთავად ხადია ეს ასახვასპოროს ლარის კურსთან დაკავშირებით. ანუ ის ღირებულება და ჯაჭვი, რომელიც იმ შემთხვევაში საქართველოში თუ შეიქმნებოდა გარკვეულად დიდი რაოდენობით, იქნებოდა ის, რომ ვალუტა არ გაედინებოდეს თქვა დიდი რაოდენობით გარეთ, ადგილობრივი წარმოება რომ მუშაობდეს, ადგილობრივი წარმოებაც დასაქმებული ყავდეს თქვა ხალხი დიდი რაოდენობით, ანუ ყველაფერი მიმულია იმ წარმოებაზე, რომელმაც შეიძლება გააძლიეროს ადგილობრივი ეკონომიკა. სამწუხაროდ ჩვენ ეს არ გვაქვს დიდი დოზით და აქედან გამომდინარე ჩვენი წარმოებათა ფედერაციის და ადგილობრივი წარმოების მთავრობის ყველა ამოცანაა, რომ აქტიურად მოხდეს ამ ყველაფრის ჩანაცვლება და გაიზარდოს ადგილობრივი წარმოების როლი ეკონომიკაში, მაშინ ლარის პრობლემაც ფაქტიურად მოხსნილი გვექნება და ნუ იქნება თქვა დასაქმების პრობლემა, რაც დაანონსებულია მთავრობის მიერ და ისედაც ზოგადად ცნობილია მთლიანად სოფლიოში. ერთი მხრივ შევხედეთ ახლა ჩვენ ამ მდგომარეობას, ანუ თუ კი საქართველოში იქნება აქტიური წარმოება სხვადასხვა პროდუქტის, იქნება ეს სასოფლო სამეურნეო თუ სხვა, შესაბამისად ეს არის ეკონომიკისთვის კარგი, მარტივად რაღაც. მაგრამ ახლა მე მინდა შევხედოთ პირიქით, როდესაც ლარი განიცდის გაუფასურებას, ეს როგორ აისახება წარმოებაზე? თავისთავად ხარდია, ეს უკუპროპორციულია. თემა არის ის, რომ თქვათ ლარის გაუფასურება და თავისთავად ის მომატებული გადასახადები, რომელიც დაანონსებული და პირველი იანვრიდან იქნება თქვათ აქციზე გადასახადი, რომელიც საწვავზე იქნება. თავისთავად ეს გარკვეულწილად კი არა და ნუ დიდი დოზით აისახება წარმოების სფეროში. და ნუ ეს კალკულაციაში ყველას წარმოება სხვადასხვანაირად ეს ფასი ჩადებული, თუმცა ყველასთან ეს მატებისკენ მიდის. თავისთავად ხარდია კომპონენტი, რომელიც საწვავთან არის დაკავშირებული და მიმული, არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც დისტრიბუციებში, ისე წარმოების სფეროში და ნუ ეს ლარის გაუფასურებასთან ერთად ტანდემში
არის პრობლემა, რა თქმა უნდა, ქართული კერა და ადგილობრივი წარმოებისთვის. თავისთავად ხდება იმპორტისათვის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ჩვენ ყიდულობთ დიდი რაოდენობით პროდუქციას დოლარში, შესაბამისად ეს კურსის თამაში ამაზე აისახება. თუ ვიტყვით რაღაც ზოგადად სოფლის მეურნეობის პროდუქციას, სამწუხაროდ ჩვენ მე ამასთანავე წარმოვედეთ ფქვილის წარმოებელთა ასოციაციას, წისქვილ კომბინატებს, ჩვენ სამწუხაროდ 90% იმპორტირებულ ხორბალს მოვიყვანთ. ეს არის აქედან გამომდინარე 150 მილიონი დოლარის ხორბალი შემოგვაქვს წელიწადში და სამწუხაროდ ამით ვაძლიერებთ იმ ეკონომიკებს, საიდანაც ჩვენ შემოგვაქვს. ანუ ფული გაედინება იქეთ და ჩვენი ამოცანა არის, თქვათ, მოხდეს ის, რომ გაძლიერდეს ადგილობრივი, იგივე ხორბლის კუთხით მეხორბლეობა, იქ სხვადასხვა სოფლის მეურნეობის პროდუქცია, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ეს ფული დაიტავტოთ აქ და გავაძლიეროთ ადგილობრივი. ანუ საქართველოს მოთხოვნა, თუნდაც ხორბალი რომ ავიღოთ, თუ კი არის დაკმაყოფილებული ადგილობრივი პროდუქტით დაახლოებით 10-12%, ეს იმას გულისხმობს, რომ დანარჩენ ხორბალში ჩვენ ვიხდით ძალიან ბევრ დოლარს და ევროებს, ხო? ანუ 150 მილიონი, ეს არის ძალიან სერიოზული ციფრი. მე შემიძლია 40 მილიონი დაგესახელოთ, რომლის იმპორტი არის ჩვენთან გაერთიანებული წარმოებელთა ფედერაციაში, ფრინველის და კვერცხის წარმოებლები. 40 მილიონი, ეს არის ფრინველის ხორცის იმპორტი და ბევრი სხვადასხვა, ანუ ახლა ჩვენთან ვიცით, რომ დაანონსებულია, რომ ტურიზმის თემა, მუდმივად იზრდება ტურისტების რაოდენობა, რაც ძალიან კარგია და მივესალმებით, თუმცა რაში ხარჯავს საქართველოსი ტურისტი თანხას, ხარჯავს იმ იმპორტირებულში, იგივე ხორცში, იგივე ზეთში, იგივე სხვადასხვა პროდუქციაში, რომელიც მე ისევ გაედინება. შესაბამისად, ეს თემები ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული და თუ ადგილობრივი წარმოების ჯაჭვი შეიქმნება, ეს იქნება ის ქვაკუთხედი, რომელზე შეიძლება დაეყნოს ეკონომიკური წინსვლა. ანუ პატარა დასკვნა რომ გავუკეთო ახლა თქვენ საუბარს, ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი ადგილობრივი წარმოება არ იქნება ძლიერი, თანხა რომელსაც ტურისტი დახარჯავს საქართველოში, მაინც გავაკეთებთ და ამას რეალურად ეფექტი არ ექნება. კარგით, ზოგადად თქვენი შეფასებით, რა ფაქტორები მოქმედებენ საერთოდ ადგილობრივი პროდუქტის ფასისცვლილებაზე, არ გულისხმობ იმპორტულს? იმპორტული პროდუქციის რა ფაქტორები მოქმედებს ადგილობრივი პროდუქტის ფასისცვლილებაზე? ну კომპონენტები, როგორც აღნიშნეთ, არის თავისთავად, ეს არის ენერგომატარებლები, ეს არის, თქვათ, ფასები, რომელიც კალკულაციაში ზის. ეხლა, ну ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ენერგომატარებლების მხრიდან ჩვენ გაზს ვყიდულობთ იმპორტირებული, ანუ ელექტროენერგიის მხრივ, ну, შიგნით გვაქვს დიდი რესურსები, თუმცა გაზვირებული ზაისემეგეს გადაწყვეტილებას ველოდებით სულახლო მომავალში ორშაბათს, რაც დადებს ელექტროენერგიის მიმართებაში და ну სხვა კომპონენტებიც, ანუ მაგალითად აქტუალური გახდა ბოლო პერიოდში პურის ფასის თემა და მაშინ, ну, გარდა ფქვილისა, რომელიც მე მოგა ახსენეთ, რომ ის იმპორტირებული ხორბლიდან იწარმოება, შეიძლება შედის საფუარი, მარილი, იგივე ენერგომატარებლები, რომლებიც აგრეთვე იმპორტირებულია. ხელფასი ადამიანების დისტრიბუციაში. ხო, რა თქმა უნდა, და აი, რომელიც აგრეთვე იმპორტირებულია, ну, აქედან გამომდინარეა ყველა წუხილი. მე ერთი მაგალითი შეიძლება მოგიყვანოთ, როგორ ჩაანაცვლა, თქვათ, იგივე აი რაღაც უბრალოდ ხატოვნად რო იყოს, ყველამ ვიცით ვენდისი, ხო? ვენდისი ანონსიც იყო გაკეთებული 5 მილიონი დოლარის პროდუქციას, ანუ ქათმის ხორც და ანუ პურებს, პატარა ეს პურები რაშიც იდება, თქვა, ეს პატარა ბიგმაკ. მათ ყიდულობდა ამერიკიდან, ანუ ის სტანდარტით ყველაფრით, მათ ჩაანაცვლეს, ანუ შეკვეთა მიცეს ადგილობრივ წარმოებას, ეს არის მარშე. მათ კიდევ თავისთავად ბიუბიუდან ყიდულობენ, თქვა, იმ ქათმის ხორც და
და ამუშავებენ, ანუ 5 მილიონი დოლარი შეიქმნა ღირებულება და ჯაჭვი საქართველოს, 5 მილიონი დარჩა საქართველოში. იგივე ანუ საკაბელი არის ჩვენი წევრი წარმოებულთა ფედერაციის, ნუ მათი სარგებლებს აწარმოებს საქართველოს ძალიან კარგი პროგრამაა და ის ნედლეული, რომელიც მათ შემოქონდა და იხმარებოდა გადასახვევი ასე ვთქვათ, კაბელის გადასახვევის იზოლაციისთვის გააკეთეს აქ. ანუ მათაც ჩაანაცვლეს ეს და დატოვეს ეს თანხები აქ. იგივე რომ მოგახსენეთ, ყველაფრის ჩვენ ქონდა იმპორტის ჩანაცვლების სტრატეგია, ეხლა გვაქვს ჩანაცვლებაზე ვისაუბრეთ აუცილებლად მე და თქვენ, თუმცა მანამდე მსმენელს მოუსმინოთ. დილამშვიდობისა, გამარჯობა. ალო. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, გადაცვალე. ყველაფერი ეს კარგია, თქვენ ლაპარაკობთ. დიახ. ჩვენი ადგილობრივი წარმოება უნდა გავაკეთოთ. სოფლიოში ჩვენ აი მეხუთე ადგილზე ვართ წყლის რესურსებით. ოდა, ახლა ბოდიში შეიძლება სხვა თემას გადავუხვიო. მარა ეგე ვინმე შეიგზოს 4 დღეა საზონაში წყალი არ გვაქვს. 4 დღე. ეს გოლდენ ბაუერია თუ ის ხა? აა რა ხელშეკრულები წყალი მოყალილი ასეთი არ გვინდა ჩვენ საქართველოში მოიყვანოთ. არავითარი პასუხისმგებლობა, არავითარი ის არ აქვს. ოდა აბ უცხოელებს გადაეკიდეთ, აა რას გიშობა, უცხოელია ვიცო, მაგრამ მე მგონია მაგას სხვა ლობირებს. სახელი ქვია გოლდენი და პეტრე ლობირებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენი აზრის და პრობლემების დაფიქსირებისთვის. თუმცა პრინციპში თემას გადავხედეთ, მართალია. ბოლო პერიოდში ხომ არ შექმნილა ეს თქვენს ასოციაციის პრეზიდენტი ხართ და კარგად იცით უკვე რა ხდება საქართველოს შემართებით, ხომ არ შექმნილა უფრო აი შიგნით საქართველოში როგორ ახსნა? ანუ ბიზნესი, რომელიც თავიდან ბოლომდე საქართველოში ხდება, ანუ რაღაცა თესლიდან პროდუქტამდე. ანუ შემდეგ ან თუ არსებობს რამის გავსი იდეები, რომლის განხორციელებაც ვინმეს უნდა ქვეყანაში? იდეები არსებობს. საერთოდ რომ არ იყოს დამოკიდებული თქვათ არაფერ იმპორტულზე. არა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გამოვყოთ ის დარგები, რომელიც თქვათ, რომელიც შეიძლება ყველაფრის წარმოება, რა თქმა უნდა, ერთ ქვეყანაში არც მიზანშეწონილია და არც არასწორი არის, ხო? Ну, დარგების გამოყოფა შეიძლება, თქვა, შეიძლება იმ დარგების დამოყოფა სტრატეგიულების, რომელიც შეიძლება ჩვენ წარმატებას ვიმახციოთ. მე მინდა აღნიშნო, რომ არსებობს თეორიები, რომლითაც თქვა, შესაძლებელია გარკვეული მოდელი აიხსნას ქვეყანამ განვითარების. მე მინდა გითხრათ, რომ აი რამოდენიმე თვის წინ ჩამოსულიყო მსოფლიოში ცნობილი ჰარვარდის უნივერსიტეტის ჯგუფიდან მეცნიერი დანი როდრიგი, რომელიც არის უფრო აზიაში ეკონომიკური სასწაულების განვითარების, აი რაღაცა ესეთი ჯგუფი არის, მათი თქვათ ერთ-ერთი ჯგუფის წევრი. კიდევ ერთხელ ჰარვარდის უნივერსიტეტიდან პრემიერის ესწრებოდა, ეკონომიკის მინისტრის ესწრებოდა, მათ ამის მათ დადეს ასეთი სტრატეგია, რომ ქვეყნებს უფრო აზიური ქვეყნების განვითარებაში, იგივე კორეაში და იგივე შეიძლება გააკეთეს, მათ გააკეთეს ასეთი რაღაცა, გამოყვეს თავიანთი დარგები სახელმწიფო, რომელიც შეიძლება სოფლიო ბაზარზე თავისი დარგებით განვითარება ხპოვოს, იგივე მაღალ ტექნოლოგიებში კორეამ გააკეთა ეს ამ ჯგუფის დახმარებით და მათ აი ეს მიმართულება აქვს არჩეული. Ну, საქართველოს სინამდვილეში ეს შეიძლება და ამას ვთქვათ გადასულები არიან მაღალ ტექნოლოგიურ თემებზე, როგორიც არის ვთქვათ განათლება, ახალგაზრდების განათლება იმ სფეროებში, რომელიც დღეს არის კომპიუტერიზაცია რაღაც პროგრამებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ შეიძლება აირჩეს ის მიმართულებები, როგორც და ინდუსტრიალიზაციის მიმართულებებიც. მათ ზუსტად ეს მიმართულებები აიღეს და თვითონ ეკონომიკის სამინისტროში თავის დროზე დღევანდელი პრემიერის მიერ შექმნილი არის ინდუსტრიალიზაციის ჯგუფი, 12 კაციანი ჯგუფი, რომელიც ამ დარგებს გამოყოფას აკეთებენ. ერთ-ერთი პრიორიტეტი მათ დაასახელებენ, ჩვენთან არის თიხის წარმოება, რომელიც ნუ საკმაოდ შეიძლება პერსპექტიული იყოს. ერთ-ერთი დიდი მიმართულებაზე ამაზე მუშაობენ და თუ ეს რამოდენიმე მიმართულება გამოიკვეთა, შეიძლება ამ მიმართულებებით მუშაობა. უფრო ნაკ სახელმწიფომ უნდა დაიწყოს ლოკომოტივი
ეკონომიკის როლი შემდეგ მიყვეს თქვათ წარმოებლები და თავისთავად არის დარგები რომელიც სტრატეგიულია იგივე თქვათ 2008 წლის კრიზისის დროს გაერომ დადო ესეთი დასკვნა რომ ყველა ქვეყანას უნდა კონდეს თავისი მოხმარების 12% სასურსათო ხორბალი ეს არის სახელმწიფო სასურსათო უსაფრთხოების სტრატეგია აქედან გამომდინარე თვითონ ის პრობლემები რომლებიც დარგში ამ დარგში არის დღესდღეობით ხო თავისთავად მიბულია მეხორბლეობას იმიტომ რომ ჩვენთან დაანონსებულია და წელს იყო ძალიან მაღალი მოსავალი ქართული ხორბლის თუმცა ხარისხობრივი მაჩვენებელი ეს მათ არ ქონდათ მაღალი შესაბამისად ნუ ამ განვითარებაში ჩადებულია ის რომ უნდა იყოს თქვათ გამოყოფილი არა მარტო ხორბლის რაოდენობრივი მიღება არამედ უნდა იყოს ეს აყვანილი მეცნიერულ დონეზე საქართველოს აქ ამის პოტენციალი რამდენადაც მე ვიცი და არიან მეცნიერები რომ დარაიონება სწორად მოხდეს იქ აგრონომიული მე ხა ეს ჩემი მომიჯნავე დარგია პირდაპირ ამის სპეციალისტი არ ვარ თუმცა წისქვილ კომბინატებმა უნდა იმუშაოს და ადგილობრივი ხორბალი უნდა შეიძინონ და მიიღონ ან შეიძლება მთელ ჯარს და შეიძლება მთლიანად ჩანაცვლდეს ეს ყველაფერი და ნუ რო გითხარით რომ 150 მილიონი დოლარი წლიურად გადის ეს საკმაოდ მაღალი თანხა და მეორე საკითხი არის აა შეხვედრა ქონდა 2 დღის წინ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში მე მინდა ციფრი დავასახელო 2015 წელში მაგალითად სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ დახარჯა 3 მილიარდ 400 მილიონი ლარი 3 მილიარდ 400 მილიონი ლარი სახელმწიფო შესყიდვებს ეს არის საქართველოს მთლიანი ბიუჯეტის 40% ანუ ეს არის ბიუჯეტის ფული და ეხა რაზე ვამბობ ეხა ამ ფულის უმეტესობა წავიდა ანუ გავიდა ქვეყნის გარეთ იმიტომ რომ უცხოურმა კომპანიებმა მოიგეს ეს ტენდერები შესაბამისად ანუ ქართული საქართველოს ბიუჯეტიდან ამ ფულის დიდი ნაწილი წავიდა მე აქეთ ჩვენ კარგი შეხვედრა ქონდა ძალიან სააგენტოს უფროსთან შემაჯამებელი შეხვედრა იყო და მთელ კოლექტივზე ესენი მოწადინებული არიან იმისათვის რომ ქართულ და ადგილობრივ პროდუქციას მიენიჭოს თქვათ გარკვეული ხო უპირატესობას არ ვიტყოდი მე აქ არის გერმანული მოდელი და მსოფლიოში აპროპირებული გულისხმობს იმას რომ ერთნაირი ტენდერში მონაწილე კომპანიების ერთნაირი ანუ კონკურენტული და ხარისხობრივი ერთნაირი პირობებში შესაძლებელი ადგილობრივი პროცენტი 100%-იანი თქვათ უპირატესობის მინიჭება კი ბატონო უპირატესობის მინიჭება ეხა ეს რას გულისხმობს გულისხმობს იმას რომ ის 10% როგორ არის დათვლილი რომ ეს კლავ ჩაეშვება ადგილობრივ წარმოებაში ფული რჩება აქ სამუშაო ადგილი და ბიუჯეტში შედის ანუ სახელმწიფოებს ურჩევნია ეს დატოვოს შიგნით და შესაბამისად ოღონდ აქ უნდა იყოს კონკურენტუნარიანი სფერო აქ ყველაფერზე არ კეთდება და ნუ ეხა მიდის მუშაობა ამ მექანიზმის შემდეგ რომ რომელი კონკურენტ ნარენი სფეროები საქართველოსში არის გამოყოფილი ამისათვის და იმის მიხედვით შეიძლება ეს ფული დარჩეს საქართველოსში იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი რესურსი რომელიც იგივე ლარზე მოქმედებს იგივე ადგილობრივ და სამუშაო ადგილებზე მოქმედებს ძალიან კარგი სტრატეგია გარჩეული ამ ხრივ აი სოფლის მეურნეობას თუ შევხედავთ ზოგადად რომელ დარგში შეიძლება რომ ჩავარდნოთ იმპორტი და დაახლოებით რა წილით ნუ რა ვიცი დადებული არის დასკვნები და მე გითხარით რომ საკმაოდ რადგან მაღალი კვალიფიკაციის მეცნიერები არიან ჩვენთან და მათ დადებული აქვს ეს სოფლის მეურნეობის სტრატეგიაში არის ჩადებული რომ მეხორბლეობაში შეიძლება გაკეთდეს ეს ყველაფერი შეიძლება ვთქვა იგივე სიმინდის წარმოებაში იგივე ნუ სხვადასხვა წარმოებაში უბრალოდ აქ არ მოთხოვნა მიწოდების თემა უნდა სწორად დაალაგდეს და ნუ წარმოებებმა უნდა იმუშაო იგივე ზეთის წარმოება თუ იქნება თავისთავად ეს მიმული არის ზესუმზირის წარმოებასთან ну пквили თავისთავად ყველა სჭირდება და სტრატეგიული დარგია მე შემიძლია გითხრათ რომ წელს ახლა სულ ორი კვირის წინ გამოაცხადა თურქეთმა 4 მილიარდი დოლარის ინვესტის სუბსიდირებას აკეთებს მეხორბლეობაში თურქეთი ანუ თემა რა არის რომ თურქეთს თავისი ხორბალი ყოფნის მხოლოდ თავისი ხორბალი აქვს და ნუ ესეთი სულ მას მაგალითი მომყავს ამ დროს თურქეთი არის ფქვილის პირველი ექსპორტიორი
სოფლიოში, ხო? ნუ ვითომ თავისი ხორბალი აქვს და მეტი არ აქვს და ამ დროს პირველი მსოფლიოზე, ხო? ანუ შემოაკ რუსეთიდან უკრაინიდან გადაფქვევას აკეთებს და ყოველი შენ თუ გაიტანს, თქვათ, კომპანია გარეთ, შემდეგ ხორბლის შემოტანას 30% სახელმწიფო უფინანსებს. ანუ ეს რა არის? სამუშაო ადგილს უქმნის და ადგილობრივ ბიუჯეტს შენატანებს. მოდი კიდევ ერთ მსმენელს მოუსმინოთ, ილამშვიდობისა გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. მეორე შემოვედი. დიახ. საქართველო მე მაგ წაგეცხული 2013 წელს ხორბალი გაიზანა იტალიაში. ჩვენ ვაწარმოებდით ხორბალს ეს მე იმ დროს დაბადებული არ ვიყავ, მაგრამ წაგეცხული მაგ ეს. ერთი ეს, მეორე ჩვენ არ უნდა ვყიდულობდეთ შაქარს. საქართველო 3 მილიონ ნახევარი ხალხისთვის შაქრის მოყვანა თავისუფლად შეიძლება ჩვენ ტერიტორიაზე, ეს ხო დანაზოგი იქნება რესპუბლიკისთვის. ერთი ეს, მაგრამ სოფლის მეურნეობაში არავინ არა თე სულ ყველა თბილისია წამოსული, ეგერ სადგურში ვერ გაივლი ბაზრობაზე, აიქა სულ ყველა და ვინ მოიყვანს ამას? თუ არ დაინტერესებ, თუ არ დააცაქმენ ხალხი, თუ არ მიიღენ რაღაც კანონი ისეთი ზედმეტი ლაპარაკი, რაც გვინდა რომ ვილაპარაკოთ, ეს კედელცერში აღაროთ ისე გამოდის. დიდი მადლობა. ყოფილი მსგავსი შემთხვევა რომ საქართველოს და იტალიაში გაგვეტანოს ხალხალი. ეხა ბოლო ვთქვათ რაც ანუ პოსტსაბჭოთა დროს ეს რამდენიც მე ვიცი არ ყოფილა, ეს იყო კომუნისტების დროსაც, ნუ არ ვიცი, უბრალოდ ვიცი იმ პერიოდში იყო მოსავალი ვთქვათ საქართველოსში სადღაც ნუ ამბობენ იყო 400-1000 ტონის ფარგლებში, რაც ნუ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და თუ დღევანდელ გადავიან გარიშებს, ეგ არის სადღაც 60-65% იმ ხორბლის მოხმარებისას, რაც ვთქვათ საქართველოში გვჭირდება. აქედან გამომდინარე, რომ ერთ მსხვილს მოსმინოთ დილამშვიდობისა. გამარჯობა. დიახ. ძალიან מחარებს თქვენი მოსმენა ამ დილას, იმიტომ რომ იშვიათად ვისმენთ ხოლმე სწორ შეხედულებებს ჩვენს ეკონომიკაზე და ერთ-ერთი თქვენ ბრძანდებით ახლა და кайხანია არ მომისმენია ასე. ამიტომ წარმატებები მინდა გისურვოთ და მინდა შეგეკითხოთ ასეთი რამ. კარგია რომ აღდგენა გინდათ ჩვენი ეკონომიკის თუნდაც რაღაც პროცენტით მაინც. აი ბატონმა ახსენა რომ შაქრის ჭარხალი შეიძლება და შაქარი იქ თქვენ ბრძანეთ ხორბალი, იქ კვერცხი შეიძლება ის ყველაფერი ეს კარგია, მხოლოდ ეს შემოტანილი ჯიშები არა მართლებს საქართველოში. სიმინდი რომ ბრძანეთ ის ამერიკული ჯიშის იყო თუ გენმოდიფიცირებული ქვია თუ რა ქვია, ვერ ჭამთ და ვერ ვითვისებთ და აი გემოს ვერ ვატათ, მაპატიეთ ამ გამოთქვაზე ესე მათ ძალიან ხალხურად. თუ აღდგება ჩვენი ჯიშები ჩვენსავე ქვეყანაში, რაც მოდიოდა და რასაც წარმატება მოქონდა ჩვენთვის. აი ამაზე თუ იქნება აქცენტი, იმიტომ რომ რეკლამას ვუყურე ტელევიზორში, გოჭზე, ნებიერა გოჭზე, იმის სესხის მიცემაზე და გოჭი ვერ ვიცანი. ანუ ვერ ვიცანი რა მხრივ. ძალიან აი უცხო ჯიშის გოჭია. ასეთი ქართული გოჭი არ არის. ხო და ძალიან მინდა რომ ქართული ჯიშები აღდგეს და ამ მხრივ თუ მასიზამთ. მადლობთ. დიდი მადლობა. აი ხალხალთან დაკავშირებით შეუძლია რომ გეკლასიფიკოს ბატონებს. კი ბატონო, ანუ მე ვიცი რომ პროგრამა მოქმედებს სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ეს არის და რაიონების პროგრამა, სადაც მეცნიერები მუშაობენ. ამ პროგრამის მიხედვით იმ რაიონებზე, სადაც თქვათ შეიძლება მეტი მოსავალი მიიღონ, იმის მიხედვით და რაიონდება, ანუ თესლი, ანუ ხორბლის თესლზე ალაპარაკი. რა შეიძლება ეხა ქართულ ჯიშებს არის ეგეთი კომპანია ლომთაგორი, მარნეულის რაიონშია, ბატონი კახალაშხი, რომელიც ძალიან სერიოზულად მუშაობს ამ თემებზე, თუმცა უნიკ არის არა მარტო ქართული ხორბლის ჯიშები, არამედ სხვა ჯიშები. უბრალოდ თემა არის ის, რომ სამრეწველო ჯიშებში, ვთქვათ, და რაიონების მიხედვით, რა თქმა უნდა, არის ქართული ჯიშების, ანუ ეს ასარჩევია ფერმერის მიერ, რა თქმა უნდა, მე რაც ვიცი, მე კიდე ერთხელ მომიჯნავებდა და ანუ სპეციალისტი ამის არ ვარ, თუმცა მე ვიცი, რომ აქ გამოყავთ ხორბლის
ის ხორბლის თესლის ის ჯიშები, რომელიც იძლევა მაღალ მოსავალს, ეს არის როგორც რუსული, ისე ევროპული ჯიშები და შესაბამისად ადაპტირება საქართველოს. რაც შეიძლება ქალბატონ აბრძანა, ნუ სწორი თქვა, ეს პიონერი, რომელიც შემოტანილი იყო ადრე, ნუ გენმოდიფიცირებული იყო და ნუ ამის პრობლემა არის ის, რომ ეს არის ერთწლიანები, ანუ ეს არ გადადის, ანუ მეორე წელს და მესამე წელს ახალი და მუდმივად მიმული იყო ამაზე. ნუ აქ არის ბევრი თეორიები, თავისთავად ცხადია, საქართველოს სინამდვილეში მე მაგალითად უდგები, რომ იყოს ან ადგილობრივთან ადაპტირებული ის, რომელიც მე რეპროდუქციით შეიძლება კიდე დაითეს. კიდევ ერთ მსმენელსაც მოუსმინოთ. დილავში და მისამ. გამარჯობათ. გამარჯობა. გადაცემები, გადაცემა ძალიან მოწონს, ჩვენი გადაცემები და მე მონაწილეობას ხომასე გასცემს. დღეს ეხლა ხუთან არის დაკავშირებული ჩვენი თემა, ნუ ერთ-ერთი თემა რაღაც. დიახ. ერთი თხოვნა, სულ ყველა განა ჩემია მარტო ეს თხოვნა, ყველა თხოვნა აქვს. პურს ადრე კაცო ან აკონტროლებდნენ, იყო რაღაცა მანქანები, რომლებიც ამის ხარისხს ნაშველობდა რაღაც. გემო არა, პურს, პურის გემო არა, ყიზლობ რაღაც გადასარევებულია, ბებოსკური, რომელიც ძის 4-იმდენი, 3-იმდენი, რომელიც უნდა ღირდეს ბავშვს ლარი, ხო? ღირს 2 ლარი, 2 ლარი. რაღაცა ვიქრე მოიფიქროთ, რომ გემო გიქონდეს აგოს, არაფრის გემო არა, შავის ზეყო არა, რატრაგი. თეთრი არის 17-ნაირი პურია დაჭრილი, ლიტური, ქართული, იფრი, მაგრამ გემო არა, ხალხო, ცოტა ხალხო, მიხედეთ ასახლეს, რაღაცნაირად შეიძლება ამაზე მუშაობა არ არის ძალიან რთული სამბავი და იქნება რეცეპტურა შესრულა უნდა, მე ქედისაკი მივარ ძველი და სტანდარტი ჩადგურია ყადრე მუშაობა ეს მანქანები, მაგრამ აღარ არის არაფერი. რა შეიძლება, აი რა პასუხს გამცხელი თუბარი ეს. მაგრამ ამ კითხვასაც გავცეთ პასუხი და პრინციპში ჩვენთვისაც განკუთვნილი დრო მოიწოდება. კი ბატონო, ნუ ალბათ დემეტრეს მე ვთხოვ რომ მოიწვიოს პური წარმოებელთა ასოციაციაკდან, ნუ ძალიან აქტიურები არიან. მე ვიტყვი ჩემგან გამომდინარე ვიტყვი, რომ შემოსული არის სტრაფი ტექნოლოგიები ამან გარკვეულ წილად ხარისხი დააზარალა და დააზიანა სამრეწველო პურთან მიმართებაში ხდება ეს ყველაფერი. თავისთავად ცხადია, ეხლა უნდა მიიღონ, ანუ მიღებულია თბილისის ტექნიკური რეგლამენტი, ეხა ღებულობენ მომავალი წლიდან პურის ტექნიკურ რეგლამენტს, რომელიც ფაქტიურად ხარისხობრივ მაჩვენებელს გააკონტროლებს და ეს იქნება უფრო მიმართული იქეთკენ, რომ მოხმარებელმა უფრო ხარისხიანი პური მიიღოს. Ну დანარჩენი თემა რაც არის, თავისთავად ცხადია, ну ეს ამაზე თვითონ პურის წარმოებლებიც ამბობენ, რომ თვითონ დისტრიბუციის დროს, შენახვის დროს, ტრანსპორტირების დროს გარკვეული პრობლემა მები არის, რა თქმა უნდა, და ნუ ამის გამოსასწორებელი ისინი ამას აღიარებენ. თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, ალბათ უფრო უპეტესად იქნებოდა პურის წარმოება. ჩემგან ცოტა არ გამოდის ფლიანად ბოლომდე, ხო. მოდი, ერთ მსმენელსაც მოუსმინოთ, ბარო. კი ბატონო. იმამშვილებისა. გამარჯობა, გისმენთ. დიახ, მოგესალმებით. მართლაც აი ჯანსაღი მსჯელობა მოისმინეთ დღეს დილიდანვე, რაც გამოითქვა კიდევაც. მე ხო ორ სტრიქონს დავიკითხავ, სანამ ჩვენ არ მოვახერხებთ ისე მოვაწყოთ საქმე, რომ მეტი ღირებულები საქონელი გავიტანოთ, ვიდრე შემოვიტანოთ, მანამდე ჩვენი ვალუტა იქნება სუსტი და დაცემული. ამის ავტორი არის საუკუნის გარეშარზე ნიკო ნიკოლაძე. აი ამისთვის უნდა იბრძოლოს ჩვენმა მეწარმეებმა, მემამულეებმა და რაც შეიძლება. აი მაინტერესებს სადმე ქართულ მიწაზე მოყვანილი ქართული პური თუ შეიძლება სადმე შევიძინოთ და მე წარმატებას უსურვებ თქვენ სტუმარს და ნამდვილად ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი ჩაერთოს და არ იყოს მოწოდება მეტი ქალი პოლიტიკ კაშიო და მივხედოთ გამოკეთილ ჭიშკრებს სოფლებში. დიდი მადლობა. მადლობა. კი ბატონო, გეთანხმებით, იმიტომ რომ ვალუტასთან დაკავშირებით აბსოლუტურად რა გეთანხმებით. Ну ექსპორტზე ორიენტირება, ექსპორტის წახალისების პროგრამა ну საქართველოსში მუშაობს, იმპორტის ჩანაცვლების პროგრამაც მუშაობს. Ну ამას რა გარკვეული დრო ჭირდება,
და ნუ მიმართულება და სტრატეგია სწორი არჩეული და თავისთავად სა რაც შეეხება ქართულ მიწაზე მოყვანილ თქვათ ხორბლიდან მერე ფქვილი და მერე პური არის ეს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მე აღნიშნე რომ 80-90% იმპორტირებული ხორბალია, აქედან გამომდინარე გარკვეული მიქსი კეთდება წისქვილ კომბინატში, ანუ რუსულის და ქართულის ხორბლიდან მიქსით გაკეთებული ფქვილი არის. და სწორედ ამას აღნიშნავდი, რომ თუ ჩვენ მოახერხებთ იმასთან აქეთკენ წავალთ, რომ ჩაანაცვლებს თქვათ ხორბლის იმპორტს ადგილობრივი ხორბლის მოყვანა, შესაბამისად ნუ ეს იქნება თქვათ ის, რომ ეშველება თქვათ სოფლის მეურნეობაში მეხორბლეობა სხვა დარგებსაც და თავისთავად ეს იქნება ვალუტის გამყარების ტენდენციაც და თქვენც მიირთმევთ ქართული ხორბლიდან და ქართული ფქვილიდან გამოცხორ ბურს. საკმაოდ პოზიტიურ ტალღას დავასრულებთ, მე მგონი. უბრალოდ იმედის მომცემ ტალღაზე დიდი მადლობა ბატონ ლევან. სტუმრობისათვის. ჩვენი სტუმარი იყო ლევან სილაგავა, საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის პრეზიდენტი. ახლა კი სოფლის დილაში აგრარული სიახლეების დრო დგება. გავიგოთ რა მოხდა საინტერესო და მნიშვნელოვანი ქართულ სოფლის მეურნეობაში. ანუ აგროინფო. Агроинфо. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ღვინის ეროვნული სააგენტოს გაეროსურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციისა, ანუ ფაოსა და ღვინის მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლებმა ღვინის სექტორის მართვის რეკონსტრუქტურიზაციის საკითხები განიხილეს. სამუშაო შეხვედრა ევროკავშირის სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ინპარდის ფარგლებში ჩატარდა. ღვინის ინდუსტრიისა და ღვინის საერთაშორისო სამართლის გაეროსურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ექსპერტმა ჯონ ბარკერ მაღონისების მონაწილეებს ღვინის სექტორის მართვის მოდელი გააცნო, რომელიც საერთაშორისო გამოცდილების საფუძველზე საქართველოში ღვინის სექტორში არსებული რეალობისა და გამოწვევების გათვალისწინებით შეიქმნა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის გიორგი სამანიშვილის განცხადებით, მნიშვნელოვანია საჯარო და კერძო სექტორის შეჯერდეს და მიღებულ იქნას მართვის საუკეთესო მოდელი, რადგან ამ ინსტიტუტის სტაბილურობა ღვინის ინდუსტრიის განვითარებისა და ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზრებზე პოპულარიზაციის გარანტი უნდა იყოს. შეხვედრის ფარგლებში მონაწილეებმა წარმოდგენილი დოკუმენტი განიხილეს, გამოითქვეს შენიშვნები და მოსაზრებები, რომლებიც საბოლოო დოკუმენტის მომზადების დროს იქნება გათვალისწინებული. ცხედის მუნიციპალიტეტში ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შექმნილი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი კომბინირებული საკვების საწარმო გაიხსნა. კომპანია სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროგრამის მოსარგებლეა. საწარმოში ჯამურად 700,000 ამერიკული დოლარი ინვესტიცია განხორციელდა, აქედან 250,000 დოლარი გრანტია, ხოლო 350,000 დოლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ქონების მართვის სააგენტომ კომპანია საწარმოს მშენებლობისათვის 4500 კვადრატულ მეტრ ფართობის მიწის ნაკვეთი და მასზე მდებარე შენობა ნაგებობების სიმბოლურ ფასად ერთ ლარად გადასცა. კომპანია სხვადასხვა ტიპის კონცენტრატსა და გრანულირებულ საკვებს აწარმოებს. საწარმო, რომელშიც 16 ადამიანია დასაქმებული, წლიურად 1400 ტონაზე მეტი კომბინირებული საკვების წარმოებას უზრუნველყოფს. პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე მოხდება. საწარმოს გახსნის ღონისძიებას მცხეთა-მთიანეთის მხარის გუბერნატორი გოჩა ზეიკიძე და სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორი მარიანა მორგოშია ესწრებოდნენ. მისი განცხადებით, 2013 წლიდან ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში განხორციელებული პროექტების შედეგად მცხეთა-მთიანეთის რეგიონში გაიხსნა 6 ახალი საწარმო და გაფართოვდა 10 საწარმო. სრულმა ინვესტიციამ 2.5 მილიონ დოლარზე მეტი შეადგინა, აქედან შეღავათიანი აგროკრედიტი 1,359,000 ამერიკული დოლარია, გრანტი 592,000 დოლარი. საკუთარი წილი კი 648,000 ამერიკული დოლარი. კიდევ ერთი საინტერესო ამბავი დღევანდელ აგროინფოში, ესპანური კომპანიები საქართველოში სანერგეებს მოაწყობენ. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე და სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი ლევან უჯმაჯურიძე ნერგების მწარმოებელ ესპანური კომპანიების დერეზა იბერეკოს და პროვოდოს წარმომადგენლებს შეხვდნენ. მხარეები
ცხედმა სანერგე მეურნეობებში ახალი ტექნოლოგიების დანერგვის საკითხებზე ისაუბრეს და სამომავლო თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის იურინოზაძის განცხადებით, საქართველოში სოფლის მეურნეობის დარგში, კერძოდ კი მეხილეობის განვითარებისათვის ახალი კონკურენტუნარიანი ჯიშების შემოტანა და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. შეხვედრაზე კომპანია პროვედოს წარმომადგენელმა ქართულ მხარეს კომპანიის საქმიანობის შესახებ პრეზენტაცია წარუდგინა. კომპანიის საქმიანობა სანერგე მეურნეობაში ხეხილის ახალი ჯიშების ნატურალური მეთოდით გამოყვანას მოიცავს. ენერგების შემოწმებას ასევე კომპანია საკუთარ ლაბორატორიაში ახორციელებს. მხარეები შეთანხმდნენ სამომავლო თანამშრომლობაზე, რომლის ფარგლებშიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრისათვის ხეხილისა და აგროსატყეო უნიკალური ენერგების უფასოდ გადაცემა იგეგმება. ახლო მომავალში ესპანური კომპანიები საქართველოში სანერგე მეურნეობის მოწყობასაც გეგმავენ. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ესპანური კომპანიების მიწვევით ქართველი სპეციალისტები ესპანეთში გაემგზავრებიან, კომპანიების სანერგე მეურნეობებს დაათვალიერებენ და წარმოების თანამედროვე ტექნოლოგიებს ადგილზე გაეცნობიან. უნდა აღინიშნოს, რომ ევროპის ქვეყნებს შორის ესპანეთი კურკოვანი ხილის ყველაზე მსხვილი ექსპორტიორია. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ესპანური კომპანიის წარმომადგენლებმა სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბაზები დაათვალიერეს, ქართველ კოლეგებს გამოსვლა გაუზიარეს და ხეხილოვანი კულტურის გასხვლის თანამედროვე ტექნოლოგია გააცნეს. ასეთი იყო მიმდინარე ახალი ამბები სოფლის მეურნეობის დარგში ამ დროისათვის. ახლა კი სასარგებლო ჩევების დრო დგება, დეკემბერი ფაქტობრივად უკვე იწურება, ერთი კვირაც კი არ დარჩა ახალ წლამდე და მე ჩვენ ავსებად მოგილოცავთ 2017 წელს ერთ კვირაში. მანამდე კი დავბრუნდით ისევ შრომას, გავიგოთ თუ რა უნდა გააკეთოს მეურნე ადამიანმა იანვარში საკუთარ ბაღსა თუ ბოსტანში. სასარგებლო რჩევები. ზამთრის პერიოდში არანაკლები სამუშაო აქვს ადამიანს, როგორც წელიწადის დანარჩენ დროს საკუთარ ბაღსა და ბოსტანში. ზამთრის ნებისმიერი მზიანი თუ უბრალოდ უნალექო დღე კარგმა მეურნემ სათავისოდ უნდა გამოიყენოს, რათა ადრიან გაზაფხულზე მოძალებული სამუშაოებისაგან თავი დაიზღვიოს და ბევრი რამ გაუკეთებელი არ დარჩეს. ამას ამბობს გამოცდილი აგრონომი, რომლის სტატიასაც გადავაწყდი ინტერნეტში და მოდი მოვისმინოთ მისგან რჩევები. იანვარი ზამთრის შუაგული თვეა და მარჩენალ მიწას აქედანვე სჭირდება საგაზაფხულოდ მომზადება. კარგად მოფოცხლ და დასუფთავებულ საკამიდამო ფართობში პირველ ეტაპზე მიზანშეწონილია მოკირიანება, შემდეგ ორგანული და ფოსფორკალიუმიანი სასუქის შეტანა. ყოველივე ეს თანაბრად უნდა გადავანაწილოთ და მხოლოდ ამის შემდეგ გადავბაროთ, როგორც ლენტისებური, ისე ჩვეულებრივი წესით. უმჯობესი კი ყოველთვის ლენტისებური გადაბარვა. შემოღობილ ფართობს ყოველთვის სჭირდება ყურადღება, სარების გამაგრება, დაზიანებული ადგილების შეკეთება, იანვრისთვის ზომიერი და მშრალი ამინდები, ძალიან კარგი დროა ხეხილოვანი მცენარეების ზედმეტი ხმელი ტოტების შესაძლებლად. უმჯობესია სასხლავი მაგრატლის და მომცრო წალდის დახმარება, რათა ხელი და დაზიანებული ტოტების შეტეხვით არ დავაზიანოთ ძირითადი მცენარეც. ნეშონ პალას სიკეთეზე არაერთხელ გვითქვამს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ყველას, რომ იანვარში ხმელი ჩამოცვენილი ფოთლების მოგროვება და სანეშონ პალეთ განკუთვნილ ადგილზე გატანა უნდა მოახდინოთ. ჩვენი მეურნეები ჯერ კიდევ ვერ მიაჩვენ ამ საუკეთესო ბუნებისგან მოძღვნილ უნიკალური სასუქის სათავისოდ გამოყენებას, ამბობს აგრონომი. და ზამთრისათვის ადრიანი გაზაფხულის მზიან ამინში დაუნანებლად წვავენ მხჩოლავი კვამლი ასდის ჩვენ საკარმიდამო ნაკვეთებს, რა და ამ დროს შეიძლება, რომ ეს ფოთლები ნეშონპალისათვის გამოვიყენოთ. ნეშონპალისაგან მიღებული მიწა სასუქი საუკეთესო საკვებია ოთახის მცენარეებისთვისაც. მათ, ვისაც ოთახის ყვავილები უყვართ, ურჩევთ საგანგებოდ მოამზადო ნეშონპალა იანვარსა და აპრილში, ქოცნების მიწა ამით შეცვალონ, არა მოახდინონ შერევა. იანვარში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმეა სარების ჭიგოების მომზადება და ზომების მიხედვით მისი დალაგება, რათა გაზაფხულზე ლობიოსა თუ პომიდრისათვის მზად ქონდეს. მართალია გაცვლის პერიოდი ადრე გაზაფხულზე იწყება, მაგრამ იანვარში თუ კარგი ამინდებია, ნუ შეგვეშინდება ვენახის გაცვლაც, გვირჩევს აგრონომი აკაკი გლონტი და ამბობს, რომ კივის გაცვლაც დასაშვებია ამ დროს, რადგან არიან მეურნეები, რომლებსაც ასეულობით ძირი კივი აქვს და ყველას ერთად გაზაფხულზე გასვლა ძნელი მოსასწრებია. ამიტომ იანვრის კარგ დღეებს არა ერთი საგაზაფხულო საქმე უნდა გამოტაცოთ. იანვარი კარგი თვეა ასევე ორმოების მოსამზადებლადაც, რომლის განოყირება უმეტესად ორგანული სასუქით უნდა მოხდეს. პერიოდულად ბარის პირით აურიოთ და გაზაფხულზე კი უკვე მომზადებულ ხმულში ჩავგოთ სასურველი კულტურის ნერგიო, გვიჩვენს აგრონომი.
ჩვენი ურთიერთობისათვის რამდენიმე წუთი დარჩა დღეს სას მოხრესპირა ამბებში შემოგთავაზებ ძალიან საინტერესო პატარა ჩანახაც წინას ახალწლოთ ბეღურა და თოვლი ასე ქვია ახალი წლის წინა ღამე იყო სარკმელს მიკრული პატარა დაძმა ჩამოქებულ ზეცას ასცხელოდა არსა დარჩანდნენ თოვლის ბიბქები ერთიც არ ტრიალებდა ჰაერში არადა როგორ უნდოდათ ბავშვებს თოვლის ახალწლოდ როგორ ნატრობდნენ ერთმა ბეღურამ უყურა დაღონებულ დაძმას მერე ფრთა-ფრთა შემოკრა და ქალაქის თავზე გაწოლილ მძიმე ღრუბლებს მიაშურა ღრუბლის რბილ კალთაზე უთვალა თოვლის ფიფქს ეძინა მყუდროდ და ტკბილად რა დროს ძილია დასჭკიულა ბეღურამ სადა ახალი წელი დადგება ახლავე გაიგვიზეთ და ქალაქისკენ დაეშვით თუ გზას ვეღარ იგნებთ მე გაგიწყობით წინ მაგრამ ფიფქებს ძალიან მაგრად ეძინათ და ასე ადვილად ვერ გააღვიძა თანაც თოვლში ხომ ხმა საერთოდ სუსტად ისმის ქარა გაიყვიძეთ მეთქი თავი არ დაიშალა ბეღურამ თანაც რაც შეეძლო ფრთები ააფათქუნა და ერთიორჯერ გაჰკრა კიდეც მძინარე ფიფქებს ბოლოს როგორც იქნა ერთმა ფიფქმა გამოახილა თვალი და წამოიწია რაო ბეღურა ვაქრა გინდა ქალაქისკენ გამომყევი ჩქარა დასჭრილა ბეღურამ ბავშვები თქვენი ნატვით აღარ არიან აღარც ახალი წლის მოსვლა უხარიათ აღარც ახალწლის საჩუქრები ამა შენ ამბობ გაოცდა ფიფქი და გავიწყდა შაშემ სიცივისაგან აბუზული რომ გვეჩხუბებოდი აქ რა გინდა თქვენთვის თაში დაეტიეთ არ დამვიწყნია ცოტა არ იყო სევდიანად უთხრა ბეღურამ ვიცი ახლაც გავწვალდები მაგრამ ბავშვები მეცოდებიან მე როგორმე გავძლებ დრო აღარ არის რაცა გათენდება ახალი წლის დილას ბავშვებს თოვლი უნდა დახვდეს ფიფქი თვითონაც ცივი იყო, მაგრამ ამავე დროს მეტად გულთბილიც. მარდა წამოხტა თავისი ფაფუკი საგებიდან, მარაოსავით ფართოდ გაშალა კოხტა კალთები და მძინარე დაძმებს ფარფატი ჩამოუვარა. ყველა გააკვეცა, თუმცა ფიფქები ბევრს უწუნებდნენ, ცილსნუგვი ფთხობთო და ცდილობდნენ ისევ თბილად გახვეულიყვნენ ღრუბლების რბილ კალთაში. ფართო კალთებიანი ფიფქი მაინც არ ეშებოდა, არც ბეღურა აკლებდა ხელს, იმდენს ჭკიოდა, იმდენს ეხეთქებოდა აქეთ იქეთ სულ ერთიანად თოვლში ამოიგანგლა. დატრიალდნენ ფიფქები კამარა შეკრეს და მიძინებული ქალაქისაკენ დაეშვნენ. ბეღურა წინ მიუძღოდათ, პირდაპირ პატარა დაძმის სახლის სახურავზე ჩამოაცილა ისინი. თვითონაც კი ნისკარტით ფრთხილად მიუკაკუნა სარკმელზე. დარდინო გაქვთ, თოვლი უკვე მოვიყვანე თქვენთვისო. მაგრამ ბავშვებს ტკბილად ეძინათ და არაფერი გაუგიათ. თქვენ ჯერ კიდევ ტკბილად გძინავთ, პატარებო. არიცით რა მშვენიერი საჩუქარი მოგიბზადათ ბეღურამ. გაიღვიძებთ და გაიხარებთ ფაფუკი ქათქათა თოვლით. ეს მართლაც ყველაზე ლამაზი საჩუქარი იქნება ამ ახალ წელს. და როცა ნახავთ ციცივისაგან შიმშილისაგან აბუზულ ბეღურებს, ნუ დაიზარებთ გამოაღეთ სარკმელი და საგენკი დაუყარეთ, ხომ შეიძლება მათში ის ბეღურაც ერიოს, რომელმაც თქვენთვის თოვლი მოიყვანა. ასეთი წინა სახალხო განწყობით გემშვიდობებით დღეს ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით და ასევე ხვალ შევხვდებით გადაცემაში ფერმად დღის 12:45-ზე ცოტა მოგვიანებით უბრალოდ ხვალ დილის ეთერში უფრო კარგად მოგიყვებით ჩვენი ხვალი ტელეგადაცემის შესახებაც დღეისათვის კი სულ ეს იყო სტუდიაში თქვენთვის მუშაობდით ჟურნალისტი დემეტრე ერგემლიძე პროდიუსერი ლელა ვაშაკიძე და ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი დროებით So please deal with it.